შემოქმედის მონასტერი მდებარეობს მდინარე ჟუშის მარცხენა ნაპირზე, ოზურგეთიდან სამხრეთ-დასავლეთ 7-8 კილომეტრის დაშორებით. იგი დაბალ მთაზე აშენებული. როგორც ვახუშტი ბატონიშვილი მოგვითხრობს, ციხე ასკანისის სამხრეთ მთის ძირში არის შემოქმედის ეკლესია დიდშენი გუმბათიანი შემკული ყოვლითა. იყო ესე საარქიმანდრიტო და აქ არის საეპისკოპოსო. 1828 წელს დაწერილ მოხსენებაში შემოქმედის არქიმანდრიტი არსენ გალობიშვილი აღნიშნავს, რომ შემოქმედის მაცხოვრის ეკლესია ძველია. შიგნით და გარეთ ნაგებია თლილი ქვით, აქვს მარმარილოს იატაკი. მასში სამღვდელო მთავრის დასაჯდომი არის. მაცხოვრის ტაძარზე მიდგმულია სამწირველო სახელის ღვთისმშობლის შობისა გუმბათიანი. მას ორი მცირე ეკვდორი ჰქონია, რომელშიც სიძველის გამო აღარ იწერება. აღსანიშნავია, რომ ამ ეკლესიაში კრძალავდნენ მთავრებს. აქ განისვენებენ მამა მეხუთე გურიელი, დედამისი დედოფალი მარინე, ქაიხოსრო გურიელის მეუღლე ელისაბედ ერისთავი. შემოქმედში არის ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლის სამონასტრო კომპლექსი. კომპლექსში შედის პირველი შუა საუკუნეების მე-12 საუკუნის ღვთაების ტაძარი, მეორე მე-16 საუკუნის გუმბათოვანი ეკლესია, სარდმო, რომელიც ვახტანგ პირველ გურიელმა საგანგებოდ დააგო, რათა შიგდა ებრძანებინა სარდმის მონასტრიდან მე-17 საუკუნეში გადმოსვენებული ფერცვალების ხატი. მესამე 1831 წელს აგებული სამრეკლო იყო სხვადასხვა დანიშნულებისა. ორივე ტაძარი ღვთაების უგუმბათო და სარდმის გუმბათიანი ერთმანეთზე მიშენებული. იგი შუა საუკუნეების ზეგლადაა მიჩნეული. დღეს მისი გალავანი ნანგრევია. მონასტრის გორაკის ძირში გამოქვაბულია და ეს გამოქვაბული წინათ დაყუდებული ბერების ნავსადგურელი ყოფილა. შემოქმედის მონასტერი საქართველოში უმდიდრეს მონასტრად ითვლებოდა. იგი რამდენიმეჯერ გაძარცვეს, მაგრამ სიდიადე მაინც ვერ წაართვეს. ხელმრუდეთა კვარი ახლა წაატყვიათ შემოქმედის მონასტერში დაცულ ხატებს. ზოგს თვალი აქვს დათხრილი, ზოგსაც ბუდიდან თვალმარგალიტი აქვს ამოგრეჯილი. წყაროები მიუთითებენ, რომ შემოქმედის მონასტერს მდიდარი წიგნსაცავი ჰქონდა. აქ დაცული ყოფილა ორი შესანიშნავი ხელნაწერი. გულანი და ფუტკარი, ანუ ლოცვანი და ბერძნული ეკლესიის ზოგი წმინდანის ცხოვრების კრებული. შემოქმედის გულანი 1004 სქელი ქაღალდის ფურცელს შეიცავს და ზუსტად 2 ფუტს იწონის. მასში მრავლადაა სხვადასხვა ფერის საღებავით საკმაოდ მკაფიოდ შესრულებული ნახატი, რომლებზეც წმინდანები არიან გამოსახულნი. გულანი ლამაზი კალიგრაფიით არის დაწერილი. იგი დაუწერიათ მე-18 საუკუნეს პირველ ნახევარში. ათანასე ქაურაძეს, მთავარდიაკონს ივანეს დივანს ივანეს, მღვდლებს საბა და იოსებ ტესკიებს. გულანის ერთ ადგილას საბა ტუსკიას მინაწერიც აქვს, რომ ამ წიგნის გადაწერაზე 18 წელი უშრომიათ. იგი დაცულია კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ინსტიტუტის ფონდში გურია. მეორე ხელნაწერი ფუტკარი გარდა წმინდათა ცხოვრებისა სხვადასხვა საინტერესო თხრობას შეიცავს. მათგან აღსანიშნავია ვრცელი ტრაქტატი თქმული წმინდისა მამისა ჩვენისა არსენისა მცხეთელი კათალიკოსისა. ამ ტრაქტატში მოცემულია ქართული და სომხური ეკლესიების განხეთქილების ამბავი მე-6 მე-7 საუკუნეების ქალკედონის ქედის შემოქმედის მაცხოვრის ეკლესია სამნავიან უგუმბათო ნაგებობას წარმოადგენს. ზუსტად არ ვიცით მისი აგების თარიღი. სავარაუდოდ ის მე-13-მე-14 საუკუნეებს უნდა ეკუთვნოდეს. საუკუნეების განმავლობაში იგი მრავალჯერ გადაუკეთებიათ. ეკლესია თავდაპირველად ერთთავიანი უნდა ყოფილიყო. მოგვიანებით მას სიგრძივი კედლები მოარღვიეს და ჩრდილოეთისა და სამხრეთის ნავები მიუშენეს. ამდენად შუა ნავიდან 1-2 ფრაგმენტი გადარჩა. ნავების მიშენების შემდგომ ეკლესია ახალი პერანგით შემოსულდა. ჭადრაკულად განლაგებული სხვადასხვა ფერის ქვებით მოაპირკა. ამ გადაკეთებათა შესახებ უნდა მოგვითხრობდეს ეკლესიის წარწერები. ქრისტე ყოვლად ძლიერო შემიწყალე აფხაზ და კათალიკოსი ბატონი მაქსიმე ამინი. აქ მოხსენიებული მაქსიმე ჯერ შემოქმედის ეპისკოპოსი გახდა, ხოლო 1619 წლიდან აფხაზეთის კათალიკოსი. ვიდრე 1658 წლამდე შემოქმედის აღმოსავლეთ ფასადის ლავგარდანის ქვეშ დატანილი წარწერები იხსენიება. იაკობი მეფრიად ცოდვილი იაკობი იგი მე-16 საუკუნის მოღვაწე გახდა და როგორც ჩანს მაქსიმეს დრო დაწყებული სამუშაოები მას დაუმთავრებია. შემოქმედში მრავალი ძვირფასი ხატი და ინტერვარი იყო დაცული. მონასტერში ინახებოდა გრიგოლი გურიელისა და ელენე დედოფლის შეწირული მაცხოვრის ოქროს ხატი. ვახტანგ პირველი გურიელის მეუღლის დედოფალ თამარის შეწირული ღვთისმშობლის ოქროს ხატი.
ძვირფასი თულებრივ ჭედილი ხატის გარშემო დაკრული იყო სხვადასხვა დროს შესრულებული 17 ფირფიტა, სახარისებრული სცენებითა და წმინდანების გამოსახულებით. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ წმინდათა წმინდა ზარზმის ტაძრის ფერისცვალების ხატი. შემოქმედის ეპარქიაში კათოლიკური ცენტრის გარდა 45 ეკლესია მონასტერი არსებობდა. 2004 წლის 19 იანვარს შემოქმედელი მთავარეპისკოპოსი იოსების დოსაკურთხევით გაიხსნა მამათა მონასტერი. მონასტრის წინამძღვრად დაინიშნა მღვდელმთავარი მონაზონი ელიზბარ აბუხატია. გაუფრთხილდით და დაიცავით ჭეშმარიტი მართლმადიდებლური სარწმუნოება, რადგან მხოლოდ მართლმადიდებლური ეკლესია ინახავს უძველესი სამოციქულო და განუყოფელი ეკლესიის რწმენასა და ტრადიციებს.